კვირას 19 მაის ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღევლინა. აღდგომიდან მესამე კვირას მენელსაცხებლე დედათა ხსენების დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ჯვართაღმართების დღესასწაულს ზეიმობს. მენელსაცხებლე დედათა კვირას ასევე საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის ხსენებას აღნიშნავს. სამების საპატრიარქო ტაძარში საზეიმო წირვა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შეომაღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრავალ დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ბრძანებით შვიდი სასულიერო პირი დაჯილდოვდა და საქართველოს ეკლესიის მეთაურის ლოცვაკურთხევით ხუთი გვარი დაილოცა. ქრისტე აღდგა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ მენელსაცხებლე დედების ხსენებას. გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვაკურთხევას. მენელსაცხებლე დედები, მაცხოვრის სიკვდილიდან მესამე დღეს გარიჟრაშზე მივიდნენ მის საფლავზე იმისთვის, რომ წესისამებრ სურნელოვანი ნელსაცხებელი ეცხოთ მისი სხეულისთვის, მის სხეულზე. და აი მათი გდახვდათ უფლის ანგელოზი, რომელმაც ახარა ქრისტეს აღდგომის შესახებ. ეს იყო სიხარული, რომელიც გოლგოთის ჯვარიდან მოეფინა მთელ სამყაროს, მთელ კაცობრიობას. ეს იყო ის სიხარული, რომელმაც შეცვალა ყოველი ადამიანის დიდი მწუხარება იმის გამო, რომ სიცოცხლე არის უაზრობა, რადგან მთავრდება სიკვდილით. აი ეს მწუხარება შეცვალა ამ სიხარულმა. და ეს ის სიხარულია, იმის გამოა სიხარული, რომ არსებობს მარადიული სიცოცხლე და რომ არამხოლოდ ადამიანის სული, არამედ სხეულიც ეკუთვნის ამ მარადიულ სიცოცხლეს. აი ქრისტე მაცხოვარი ღმერთკაცი და მისი კაცობრივი ბუნება, მისი სხეული პრეთით აღდგა. წადით და უთხარით მის მოწაფეებს, რომ აღდგამ პრეთით და წინა გიძღვის თქვენ გალილეას, იქ იხილავთ მას, უთხრა ანგელოზმა დედებს. და რატომ მოხდა ისე, რომ მაინც და მაინც მენელსაცხებლე დედები პირველად დარწმუნდნენ ქრისტეს აღდგომაში? პირველად მათ რატომ გაიგონეს ეს გიხაროდენი? პირველად მათ რატომ ეხარათ ეს ჭეშმარიტება, ეუწყათ ეს ჭეშმარიტება? ხომ მოციქულებიც ხომ ახლოს იყვნენ ქრისტესთან, მაგრამ მათ არ მიეცათ ეს სიხარული, ეს უპირატესობა, არამედ მხოლოდ მენელსაცხებლე დედებს. რა არის ამის მიზეზი? ეკლესიამ იცის ეს, რომ ამის მიზეზი არის მენელსაცხებლე დედების განსაკუთრებული სიყვარული და ერთგულება ქრისტესადმი. და აქ შეიძლება გაჩნდეს ესეთი კითხვა: რისთვის უყვარდათ მენელსაცხებლე დედებს
მაცხოვარი ასე ძლიერად. და ეს რომ ვინმეს ეკითხა დედებისთვის, ალბათ ვერც ერთი მათგანი ზუსტად ვერ იტყოდა, რისთვის შეიყვარეს მათ ქრისტე. იმიტომ რომ სიყვარული არასდროს არ არის რაღაცისთვის. რისთვის შეიყვარა ღმერთმა დაცემული კაცობრიობა? რისთვის შეგვიყვარა ჩვენ ცოდვილები? ნუ თუ შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად ითქვას, რომ რაღაცისთვის, რაღაცის გამო, ან რომ ჩვენ ვიმსახურებთ ამას, მის სიყვარულს. იმიტომ რომ ნამდვილი სიყვარული არასდროს არ არის რაღაცისთვის. და აი მენელსაცხებლე დედებმა შეიყვარეს მაცხოვარი, ბოლომდე უერთგულეს მას და ბოლომდე დარჩნენ მასთან. და ძვირფასოდ ძმებოდა დებო, თუ ჩვენ გვინდა რომ მცირედ მაინც ჩავწვდეთ ამ ცხოვრების საიდუმლოებებს, ცოტა მაინც გავიგოთ, როგორმე მაინც გავიგოთ ჩვენი ადამიანური ცხოვრების საიდუმლოებები, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ მივბაძოთ მედელსაცხებლე დედებს, რომ მათი გზით ვიაროთ, ქრისტეს სიყვარულის გზით ვიაროთ. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ეს სიყვარული გამოიხატება მაცხოვრის ცნებების შესრულებაში, მის დაცვაში. და აი, როდესაც ეს სიყვარული ხორციელდება უფლისწნებების დაცვაში, მაშინ ჩვენ გაგვეხსნება ეს საიდუმლოებები, რომლებზეც მე თქვენ მოგახსენეთ. ეკლესიის სწავლებით ღმერთს არ შეუქმნია სიკვდილი. ღმერთი სიცოცხლეა და წყაროა სიცოცხლის. იგი მხოლოდ სიცოცხლეს ქმნის. და როდესაც მან შექმნა ადამიანი, პირველი ადამიანი, მან ჩადო მასში უკვდავების შესაძლებლობა. და მას შემდეგ ადამიანი უკვდავია აი ღმერთის მიერ ბოძებული აი ამ შესაძლებლობით, უკვდავების შესაძლებლობით. და პირველად თვალნათლივ კაცობრიობის წინაშე ეს შესაძლებლობა განხორციელდა უფალ იესო ქრისტეს ტრეთით აღდგომაში, რომელიც იხილეს პირველად მენელსაცხებლე დედებმა, რომლებმაც ასე შეიყვარეს უფალი ჩვენ იესო ქრისტე. დღეს ჩვენ ზეიმობთ კიდევ ერთ დღესასწაულს, ჯვართ აღმართებას. ეს დღე დაწესდა წმინდა მოციქულ ნინოს, მეფე მირიანის და ეპისკოპოს იოანეს მიერ, როდესაც მათ დაასრულეს სვეტიცხოვლის ტაძრის მშენებლობა, განიზრახეს, რომ სამი ჯვარი აღემართათ. თქვენ გახსოვთ ეს, როგორ სასწაულებრივად გამოჩნდა ის სამი ადგილი, სადაც ჯვრები უნდა აღმართულიყო? ეს იყო მცხეთა, თხოთის მთა და უჯარმა. და აი, როდესაც ეს ჯვრები აკურთხეს საზეიმოდ ამ დღეს და აღმართეს, ჩვენი ისტორიული წყაროები გვამცნობენ, რომ იმ ჟამს ქართლის კერპები დაიმსხვრა. და წმინდა ნინომ წარმოთქვა ასეთი სიტყვები, რომ ეს ჯვრები იქნება მფარველად ყოველთა ქრისტიანეთა. აი, გილოცავთ ამ დღესასწაულს. ინებოს უფალმა, რომ ამ ჯვრებით დაიმსხვრეს ჩვენი დროის ახალი კერპები. ჩვენ ვართ ბედნიერები, რომ
შემოინახა ჩვენამდე წმინდა ეკლესიამ ცხეთის ჯვარი, რომელიც სვეტიცხოვლეშია დაბრძანებული, და თხოთის ჯვარიც, რომელიც აი ჩვენს წინაშე ამ წმინდა ტაძარში არის დაბრძანებული, და თქვენ გეკნებათ შესაძლებლობა დღეს, რომ მას ეთხვიოთ. ღმერთმა ინებოს, რომ ამ ჯვრების ძალით და მადლით დალოცოს, გაამთლიანოს და გააძლიეროს სრულიად საქართველო და ყოველი თქვენგანი. ამინ. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ბრძანებით ჯილდოვდებიან შემდეგი სასულიერო პირები: მღვდელი გიორგი გოგინაშვილი, აყვანილია დეკანოზის ხარისხში, აქსიოს. მღვდელი გიორგი ფირცხელანი, აყვანილია დეკანოზის ხარისხში, აქსიოს. მღვდელი მაქსიმ მეთოდუა, აყვანილია დეკანოზის ხარისხში, აქსიოს. მღვდელი თომა ცეცხლაძე, აყვანილია დეკანოზის ხარისხში, აქსიოს. მღვდელი კონსტანტინე დავითაშვილი, აყვანილია დეკანოზის ხარისხში, აქსიოს. მღვდელი დავით ქალებაშვილი, აყვანილია დეკანოზის ხარისხში, აქსიოს. მღვდელი დავით ჩახვაშვილი, აყვანილია დეკანოზის ხარისხში, აქსიოს. დღეს ასევე კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ბრძანებით ილოცება შემდეგი გვარები: გვიშიანები, დარსანიები, ივანელაშვილები, ჯიჯიეიშვილები, ჯიჯიეშვილები. მერთმა გამრავლოთ და გაგახაროთ. ქრისტე აღდგა! ქრისტე აღდგა! ქრისტე აღდგა! გილოცავს დღევანდელ დღეს სრულიად საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას, მრევლს, კათოლიკოს პატრიარქს და გისურვებთ, რომ ყოფილიყოს ქვეყანაში მშვიდობა, ერთსულოვნება. გილოცავ პატრიარქს და მეუფეშიოს დღევანდელ დღეს, უსურვებ მათ დიდხანს, სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. გილოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, უწმინდეს ჩვენს პატრიარქს. ჩემი შვილებიც უწმინდესის ნათლულები არიან. უსურვებ მას ჯანმრთელობას, დღეგრძელობას, მხნეობას. სულიერ სიმშვიდეს. სულიერ საქართველოს და პატრიარქს მინდა მივულოცო დღევანდელი დღესასწაული. ჩემი შვილები, ჩემი ბოლო ორი შვილი, ოთხი შვილის დედა ვარ და პატრიარქის ნათლობები არიან. სულიერ საქართველოს ულოცო. გახარებულები, ბედნიერები და გამთლიანებულ საქართველოში გვეცხოვროს.